შევცვალოთ დამოკიდებულება. შინაგან საქმეთა სამინისტრო რომლებიც არ იყო კონტროლირებადი, არ იყო შეტანილი სიაში. ცივილიზაცია დააყენა ძალიან მძიმე შედეგების წინ. ბიონარკოტიკს მარა დაახლოებით ეს 10 წელს. ხდება საკმაოდ აგრესიული, ხდება აბსოლუტურად უმართავი. მე კომაში გადავიდა მათ მდგომარეობა და აღმოჩნდა ანიმაცია. დღეს ანტინარკოტიკული კამპანიის ფარგლებში ვიმყოფებით გრიგოლ რობაქიძის სახელობის უნივერსიტეტში ალმა მატერში. ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრა იყო როგორც სტუდენტებთან, ასევე პროფესორებთან და შესაბამისად აი ამ კამპანიის ფარგლებში ჩვენ გავაცანეთ სტუდენტებს სხვადასხვა მნიშვნელოვანი საკითხი, რომელიც უკავშირდება ბიონარკოტიკებისა და ზოგადად ნარკოტიკების მოხმარებას, როგორც სამართლებრივი კუთხით, ასევე ჯანდაცვის კუთხით. სტუდენტებმა დაგვისვეს ძალიან ესეთი მნიშვნელოვანი და საინტერესო შეკითხვები, რაზეც ამომწურავი პასუხი ბევრი შეკითხვები დაისვავ, ძალიან გულახდილი საუბარი იყო. რეალურად ადამიანებს აინტერესებს ინფორმაცია, სამართლებრივი შედეგები და აგრეთვე ზემოქმედება ბიონარკოტიკის ორგანიზმზე. მე ვფიქრობ, რომ ეს კამპანია იყო ძალიან წარმატებული და ალბათ უნდა გაგრძელდეს და ესტაფეტა გადაიღოს განათლების სამინისტრომ, სპორტის სამინისტრომ და შინაგან საქმეთა სამინისტრომ, უნდა იყოს ფლაგმანი ამ კამპანიის. ძალიან საინტერესო შეხვედრა იყო. ეს შეხვედრა დაიგეგმა ანტინარკოტიკული კამპანიის ფარგლებში ჩვენი ინიციატივით მოწვეული ქნა შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლები და ამ კანონ პროექტის ავტორი ქალბატონი სოფო კილაძე. ვფიქრობ, რომ უნივერსიტეტის სტუდენტები უნდა იყვნენ მაქსიმალურად ინფორმირებულები, რომ თავი არ იყონ მოსაულ საფრთხეებს.